მოგესალმებით ტიაჯიზე. Ერთ-ერთ ინტერვიუში ვამბობდი, რომ ურთიერთობაში ვიყავი მაშინის გამოგონილი ამბავი იყო და არა სიმართლე. პროექტიდან ახალი გამოსული ვიყავი, ჩემ გარშემო ისევ თის ამბები ტრიალებდა და მინდოდა ყურადღება რაღაცით სხვა თემაზე გადამეტანა. ამიტომაც გამოვიგონე ეს ისტორია. მინდოდა ყველას დაენახა, რომ კარგად ვიყავი და ჩემი ცხოვრება მქონდა. რამდენიმე თვის წინ მართლა გამოჩნდა ჩემ ცხოვრებაში ადამიანი, რომელთანაც ურთიერთობა დაიწყე. სერიოზული ჯერ არაფერი ხდება, მაგალითად როგორც წინა ურთიერთობებში, მაგრამ სიყვარული არის. Არც ვიმალებით, მაგრამ ძალიან აქტიურადაც არ ჩანვართ და ჩვენი ურთიერთობის შესახებაც არ ყვებით. თითქოს არ გვინდა, რომ თვალი გვეცეს. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.